გალოცონ უფალმა სიკეთე და მადლი მოგცენ უფალმა. დღეს ამაღლების დღეა და ჩვენ უნდა ავმაღლდეთ უფალში. ასევე შობა იყო ჩვენ უნდა ვიშვათ უფალში. ეხლა დღეს ჩვენი ხალხი იქ მიდიან, სოფლები, მთები იქცევა, უფალს ეშხუბებიან და უფალს ამტყუნებენ. ეს ხელის შექმნილი საშინელებაა. ყველგან მოიქცევა ბალანსი და აი გადაუღე შვილო ამ მთებს. ბალანსი, აი ეს მთებიც დაგვექცევა თავზე. სინანულის სანაცვლოდ. აი დღეს აქ უმეტესია უცხო ტომელები. ხო და მცხეთაში სექტანტები დადგებიან, სექტანტები იაყოვლები და ქუჩაში და ხალხს ეხეთებიან, მაშინ დატოვეთ წმინდა ეკლესიები დატოვეთ და ისეთებმა უნდა იქადაგოს ეკლესიებში წინამძღოლი იყვენ, ვინც განდევნის ამ სექტანტებს და უცხო ტომელებს ჩვენ ქვეყნიდან. მამული სამშობლო გაგვიყიდნენ. ხო და იმედი გვაქვო ნაცებისო, გოცებისო, ეძიკასო, იმედი უნდა გვქონდეს უფლის, ანდა უფლისგან მოვა დიდი სასჯელი და დავიღუპებით. სიკეთე მადლი მოგცეთ ხალხო უფალმა. თომა ეს მადლიანი ხატია და ხო გავაკეთე ავთვისებიანი სიმსივნე მაქვს მე ნაწამები და მომესხნა ყოველივე ტკივილი და ვინც კი დავტუქსე ყველას მიუვიდა და დამანებოთ თავი კაცო მცხეთაში ქვემოთ ძაღლები უცხო ტომელებს დადებენ გონია სიწმინდით ხო შეხვალ შენ გამოგეკიდებიან დაგეშილებიყავენ მამაოებს ხო ვეძახით აქ მომლოცველიო იმიტომ გვატყვილებენ უფლის სიტყვას განაგვეუკნებიან და მოусმინეთ აქ ვიდეოებს ნახავთ.